2023 წლის განმავლობაში ლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე 7 გარიგება დაიდო ჯამურად 375 მილიონი ლარი. დოლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე 9 გარიგება შედგა და აღირიცხა და ევრო შემთხვევაში 3 გარიგება იყო. იცით, გასული წლის გარიგებებიდან ალბათ გამორჩეული იყო საქართველოს და რეგიონის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპანიის თეგეთა ჰოლდინგის და მასში შემავალი კომპანიების აქტიურობა ბონდების ბაზარზე. აქედან ერთ-ერთი გამორჩეული მაინც თეგეთას აქციების მწვანე ემისია გახლდათ, რომლის ფარგლებშიც თეგეთამ აზიის განვითარების ბანკის ინვესტორობით 20 მილიონი ლარის მწვანე ობლიგაციები გამოუშვა. შედეგად ქართულმა კომპანიამ რეგიონის მასშტაბით საავტომობილო ინდუსტრიის ისტორიაში აქციების მწვანე ემისიის პრეცედენტი დადო და შექმნა. ვაკვირდები და საერთაშორისო ბრენდები განსაკუთრებით ავტოინდუსტრიაში ერთმანეთის მიყოლებით აახლებენ და თანამედროვეობას არგებენ ბიზნეს პროცესებს და მნიშვნელოვნად ცვლიან კონცეფციას წარმოებაშიც, რეალიზაციაშიც და ცალსახად თავარი აქცენტი ინდუსტრიის ელექტროფიცირებაზე კეთდება, ხოლო მომსახურების სფეროში ინდივიდუალური მიდგომების სრულად დახვეწაზე. ამ მიმართულებითაც არ ჩამორჩა თეგეთა თანამედროვეობას და ახალ სტანდარტებზე მორგებული პროექტები და გაყიდვების მკვეთრად გაზრდილი მაჩვენებლებით იწყებს თეგეთა კარსი 2024 წელს. პეტრე საკაძე, თეგეთა კარსის დირექტორი, თამამშვიდობისა. თამამშვიდობის. მადლობა პეტრე, დაბრუნდით. ჩვენ არ ქონდა საშუალება ერთმანეთში პირისპირ გვესაუბრა თეგეთა კარსის 2023-ის შედეგებზე. კიდევ ერთხელ მინდა მოკლედ შევაჯამოთ გასული წელიწადი, რას გამოყოფთით როგორც მნიშვნელოვანს და აღნიშნვის ღირს. მადლობა გიორგი. 2023 იყო ბევრი მიმართულებით ძალიან საინტერესო და ასევე რეკორდული წელი. ნუ რა თქმა უნდა პირველ რიგში დავიწყებ გაყიდვებით. ჩვენ რეკორდულად დიდი რაოდენობის ავტომობილები გავყიდეთ ჯამში 4400 ერთეული. თეგეთა კარსში შემავალი ბრენდები, სადაც შედის Porsche, Mazda, Toyota, ორი სადილერო როგორც თბილისი, ასევე ბათუმი, Volvo, კავკასიის რეგიონი, 4 ქვეყანა და კიდევ Volvo-სთან დაკავშირებით სიახლეს ცოტა მოგვიანებით გაცნობებ და ასევე ავტოგალერი, რომელიც არის მულტიბრენდული შოურუმი და ძირითადად უფრო ფოკუსირებულია ელექტრო ავტომობილების მიმართულებით. შემოსავლების კუთხითაც, რა თქმა უნდა, ვიცით, რაოდენობრივი გაყიდვები რეკორდს ახსნებს. შემოსავლების კუთხითაც თეგეთა კარსის ისტორიაში ჰქონდა რეკორდული წელი და 650 მილიონი ლარის შემოსავალი დავწერეთ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის შედეგი იმ ძლიერი გუნდის და იმ გამოცდილების, რაც ამ პერიოდის განმავლობაში დავაგროვეთ. მეორე სრული დარწმუნებული ვარ თეგეთას ანალიტიკოსებს და ეკონომისტებს გაანალიზებული აქვს თუ რა განაპირობებს ამ გვარზდას და რა არის ის ძირითადი საფუძვლები, რამაც ეს და უზრუნველყო და მოთხოვნა შექმნა. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ გასულ წლებს ჩვენ ბევრჯერ საუბრობდით, რომ იყო მოთხოვნამიწოდების დარღვევა, შესაბამისად ეს სრულად იქნა აღმოფხვრილი 2023 წელს და პირიქით შემიძლია ვთქვა, რომ ჭარბი მარაგებით გაჩნდა ბაზარზე და ამის გამოწვევების მიზეზი რამოდენიმე იყო, მათ შორის რეგიონში ომი, რადგან როგორც ისეთ ავტომწარმოებლები გამოვიდნენ რუსეთის ქვეყნიდან და მათთვის განკუთვნილი პოტები და რაოდენობები გადანაწილდა, განსაკუთრებით კავკასიის რეგიონში, და ეს ხო ჭარბი მარაგი გაჩნდა, რომელსაც დახვდა ასევე ქვეყანაში მოთხოვნა, გაზრდილი მოთხოვნა და გარკვეულწილად პანდემიური და პოსტპანდემიური პერიოდი მაინც იყო მოლოდინის რეჟიმი მოხარებლების ხრიდან, აკვირდებოდნენ სიტუაციას მდგომარეობის დასტაბილურებას და ერთიანად ეს თქვა წამოვიდა მოთხოვნა, თუმცა როგორც ახსენეთ თქვენ ასევე მოხდა გარკვეულწილად გადაყიდვები, რომელიც სამწუხაროდ რა თქმა უნდა არ იყო სადილერობის ხრიდან ამისი მანიპულაცია, მაგრამ მოხდა გადაყიდვები, რამაც გარკვეულწილად თავისი როლი ითამაშა ზრდის კუთხით და ზოგადად ჯამური ბაზარი ძალიან გაიზარდა ახალი ავტომობილების 2023 წელს საქართველოში. პეტრე, განსაკუთრებით გასული წლის ბოლო თვეში, ბოლო ორ თვეში უკაცრავად საქმიანი საზოგადოება იყო აქტიურად თქვენი კომპანიის ინფრასტრუქტურულ ნაწილში ჩართული. იგულისხმება ახალი შოურუმი, ახალი ცენტრები. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში რა შეხმადა ამ ყველაფერმა კომპანიას და შესაბამისად რა დინამიკა არის უკვე გამოხატული მომხმარებლებიდან გამომდინარე. თეგეთა კარსის მიმართულებით ვისაუბრებ, რადგან ჰოლდინგში კიდევ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები ჰქონდა. კონკრეტულად კარსის მიმართულებით ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გასულ წელს იყო Volvo-ს ცენტრის მშენებლობა, სადაც 15 მილიონი ლარის ინვესტიცია განვახორციელეთ, რომელიც არის სრულიად ახალი და თანამედროვე სტანდარტებით აშენებული და ამ, ისე ვთქვათ, თანამედროვე მულტიფუნქციური
სერვის ცენტრის და შოურუმის მშენებლობაში ჩვენ სულ რამოდენიმე კვირის წინ მივიღეთ ასევე ჯილდო Volvo-სგან. ეს არის საოპერაციო ლიდერის ჯილდო. თვითონ Volvo-ს შოურუმში და ასევე წინ პარკინგზე განთავსებული ელექტროავტომობილისთვის დამტენები, ასევე სახურავზე და საპარკინგო სივრცეში მზის პანელები. ანუ ამით იმას უსმენხავს, რომ ჩვენი მიმართულება არის ელექტრომობილების ხელშეწყობა, ენერგოეფექტური მშენებლობები და ასევე Volvo-სთან ერთად, რა თქმა უნდა, ვიტყვი, რომ Toyota Tegeta-ს სრული რენოვაცია მოხდა ახალი სტანდარტების მიხედვით, რომელიც დავასრულეთ დეკემბრის ბოლოს, თუმცა ოფიციალური გახსნის ცერემონია გვექნება 9 თებერვალს. ასევე დაიწყეთ აჭარის რეგიონში, ბათუმში, ბათუმის Toyota-ს ბათუმის სამგებრო მშენებლობა, რომელიც ზღვისპირა რეგიონში არის ერთადერთი და უნიკალური, იმიტომ რომ არ არსებობს აჭარის რეგიონში, ასე ვთქვათ, მულტიფუნქციური ერთიანი სერვისი სამგებრო სათუნუქესი. Toyota-ს მართვის ქვეშ იქნება, თუმცა რა თქმა უნდა სხვა ბრენდის ავტომობილებსაც მოსახურებთ. პეტრე, რახან Tegeta Cars-ის მმართულება ახსენეთ ინფრასტრუქტურასთან ერთად, ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებასთან დაკავშირებით, თუ შეიძლება 2-3 სიტყვით მეტი, ანუ რა კონკრეტული გეგმები და სქემებით უწყობთ ამ მმართულების ახალისებას? გარდა იმისა, რომ ჩვენ 2019 წლიდან უკვე საკმაოდ აქტიურად გვაქვს დაწყებული ელექტროავტომობილების შემოყვანა, რეალიზაცია და ასევე ჩვენი მექანიკოსების გადამზადება, ასევე მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, რადგან ზოგადად სოფლიოს ბაზარზე ელექტროავტომობილების გაყიდვებზე უფრო მეტი მოლოდინები იყო გაყიდვების კუთხით, ვიდრე დღეს არის. შესაბამისად, ამის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ამოვარდნის ინფრასტრუქტურა, ნაკლები ინფრასტრუქტურა, ანუ დამტენ ების კუთხით. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ჰოლდინგმა, რომ შევიდეთ ამ, ასე ვთქვათ, ბაზარზე, ამ ბიზნესში, თუმცა როგორც ბიზნესი და როგორც კომერცია, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ არ არის მოგებიანი დღეს და არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მოხმარებელს ელექტროავტომობილის ფლობა გაუმარტივოთ. შესაბამისად, თუ გვინდა და ვსაუბრობთ, რომ უნდა გაიზარდოს ქვეყანაში ელექტროავტომობილები, უნდა იყოს საკმარისი რაოდენობის დამტენები და ამისთვის შევედით ამ ბიზნესში. უკვე პირველი კვარტლის ბოლომდე დაახლოებით ფიქრობთ, რომ 71 ერთეული დამტენი იქნება დამონტაჟებული თბილისის რეგიონში. შემდეგ უკვე გადავდივართ სხვა საქართველოს სხვა ქალაქებში და ჯამში წლის ბოლომდე ფიქრობთ, რომ 151 ერთეულს დავამონტაჟებთ. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, საგადახდო სისტემა, აპლიკაცია მნიშვნელოვანია, რადგან შეიძლება ამტენი იყოს დაყენებული, მაგრამ ყველაფერს მართვა უნდა. პარალელურად შემიდის აპლიკაციაში, აპლიკაციაზე მუშაობა და გვინდა, რომ ცენტრალიზებულად მოვაქციოთ თუნდაც სხვა დამტენები, რომელიც განთავსებულია ქვეყანაში და ქალაქში, ცენტრალიზებულ აპლიკაციაში მოვაქციოთ ეს ყველაფერი. მოხმარებლების საუკეთესო ინტერესებისთვის. Tegeta Cars-ის პორტფელი. მე მახსოვს Tegeta ავტოში თქვენი და ბექაბაციკაძის საუბრისას ერთ-ერთმა კონკრეტულმა რუბრიკამ, სადაც ჯილზე იყო საუბარი და ამ ბრენდის შემოსვლაზე და დამატებაზე თქვენს პორტფელში, ნახვების სრული რეკორდი მოხსნა. კიდევ რა ტიპის ახალ მოდელებს თავაზობთ და რა ბრენდებზე არის საუბარი? პირველ რიგში ჯილზე ვიტყვი, არ მინდა უბრალოდ ჩაუვაროთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯილი არის ძალიან მსხვილი და დიდი მოთამაშე ჩინეთის ბაზარზე, რომელიც ჯილის ავტომობილო ინდუსტრია შეიქმნა 97 წელს და 10-ში შედის გაყიდვების კუთხე ჩინეთში, თუმცა ჯილიმ უკვე დაიპყრო ევროპის ბაზარი და გაცდა უკვე კარგახანია ჩინეთის ბაზარს. რა თქმა უნდა, საქართველოში მისი შემოსვლა და ჩვენს მიერ ამ ბრენდის არჩევა არისო უბრალოდ, ასე ვთქვათ, არისო უბრალოდ შემთხვევითი. ჩვენ შევისწავლეთ თავდაპირველად ამ ბრენდის ისტორია, ხარისხი და ყველა დეტალი. რამდენი თვე გამოსდის უკვე ჯილს საქართველოში? სექტემბრიდან არის, ოპერირებთ და მინდა ყოველგვარ, კი, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. თავდაპირველად ერთი მოდელით ვიყავით ხოლოს წარმოდგენილი, უკვე მეორე დაგვემატა და უახლოეს ერთ თვეში უკვე დაგვემატება 3-4 მოდელი, მათ შორის ელექტრო მოდელებიც და ეს არის ბიუჯეტური, მაგრამ თავის ფასთან შედარებით საკმაოდ მაღალი ინოვაციებით და ოფციებით აღჭურული ავტომობილი, რომელსაც ვფიქრობ, რომ როგორც კორპორატიული, ასევე საცალო მიმართულებით ძალიან დიდი გაყიდვების მაჩვენებელი ექნება საქართველოში. რაც შეეხება ახალ ბრენდებს, რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად მუშაობთ ახალი ბრენდების დამატებაზე, ასევე უკვე არსებული ბრენდების თუნდაც ექსპანსიაზე რეგიონში.
სამწუხაროდ არ შემიძლია უფრო კონკრეტული ბრენდების სახელების ჩამოთვლა, რადგან რამოდენიმე ბრენდზე უკვე საფინალო ფაზაზე ვართ გადასულები, მაგრამ როგორც იცით, ეს კონტრაქტის და ოფიციალური ხელმოწერამდე არ მაქვს თქვენს უფლება, თუმცა ვპირდები თქვენს მაყურებელს თქვენ, რომ პირველ რიგში თქვენთან ერთად ვაცნობებთ მაყურებლებს და ვაცნობებთ ძალიან ბევრ და კარგ სიახლეებს 2024 წლის განმავლობაში. ამასობაში იყო ჩვენი საუბრის შეჯამებისთვის პეტრე საკმაოდ სერიოზული აღიარებები და დამსახურებები თეკეტა ქარსის, რომელიც 2023 წელს გამოირჩა. ის რამდენიმე იყო პირადად თქვენთვის, რა იყო მაინც გამორჩეული და რომელი არის აღნიშნვის ღირს, ამით რომ დავასრულოთ? ძირითადად ისე ვოლოს დაუბრუნდები, როგორც აღნიშნე საოპერაციო ლიდერის ჯილდო ავიღეთ, თუმცა გარდა ამისა უკვე მეორე წელი არის, რაც ესე ვთქვათ, გაყიდვების და არამხოლოდ გაყიდვების, ასევე სერვის მიმართულებით 50 ქვეყანას შორის ტარდება ყოველწლიური კონკურსი და პირველ ადგილზე გავედით ჩვენ კავკასიის რეგიონში, ანუ ვოლვო კავკასია. ასევე შევეხები ევროპკარს, რომელიც არის თეგეტა ქარსის შემადგენელი კომპანია, ავტოგაქირავება, რომელიც როგორც კორპორატიულ, ასევე დღიურ გაქირავებას მოიცავს. აქაც ავიღეთ ჯილდო, როგორც საუკეთესო ოპერატორები საქართველოში და ეს ხაზს გაუსმევ, რომ ეს შედეგი დაფუძნებული არის მომხმარებლების გამოკითხვაზე და მათ ფიდბექებზე, შესაბამისად არის სრულიად ობიექტური და უკვე მეორე წელს ავიღეთ ეს ჯილდო. პირდაპირ უკვე კავშირზე არის მომხმარებლების აგებული და ამით იმას მინდა ხაზი გაუსმო, რომ ჩვენთვის ხარისხი მნიშვნელოვანია, ერთის მხრივ, როდესაც ექსპანსია და გაფართოვება და სწრაფი განვითარება, რომელიც გულისხმობს წელიწადში მინიმუმ 50-60%-ს განვითარებას თან ახლავს ხოლმე ხარისხის ვარდნა, თუმცა ჩვენ ძალიან ესეთ ფოკუსირებულად უყურებთ ხარისხს, ვანიჭებთ უპირატესობას და რა თქმა უნდა მომავალში დავიცავთ ამ სტანდარტებს, რასაც ვქვია თეგეტას სტანდარტი. წარმატებული 2024 და ანონსიდან გამომდინარე პატრო ხშირად იქნებით BMG-ის პლატფორმებზე, რაც მხოლოდ და მხოლოდ მახარებს და წინასწარ მადლობას გიხდით. მადლობა გიო.